აუ, ძალიან გვაგვიანდება აეროპორტში. ეს ტაქსიც ეხლა მოვიდა. 1%-ზეა. გაითიშა. სანამ პანიკას მიეცემი, მე აგიხსნი სამ მეცნიერულად დადასტურებულ ხერხს, თუ როგორ დატანო ტელეფონი უფრო სწრაფად, როცა ეს ძალიან გჭირდება. წესი პირველი: ჩართეთ მფრინავის რეჟიმი, რადგან შენი სმარტფონი გამთბობით ხარჯავს ენერგიას ფონურ რეჟიმში. ეძებს კავშირებს ანძებთან, Wi-Fi როუტერებთან, Bluetooth მოწყობილობებთან. როცა ამ ყველაფერს თიშავ, შემომავალი დენი აღარ იხარჯება ფონური პროცესების კვებაზე და ენერგიის 100% ელემენტის თავსებისკენ მიემართება. წესი მეორე: დატენის დროს აუცილებლად მოხსენი ქეისი. საქმე იმაშია, რომ ლითიუმ-იონური ელემენტები დატენის დროს სითბოს გამოყოფენ. სქელი ქეისი კი ამ სითბოს ბლოკავს. როცა ელემენტის სისტემა ხვდება, რომ ტემპერატურა იზრდება, ის ავტომატურად ანელებს დატენის პროცესს, რათა ელემენტი არ გადაიწვეს. ქეისის მოხსნით ტელეფონი სუნთქავს და დატენის მაქსიმალურ სიჩქარეს ინარჩუნებს. და მესამე, რამდენი ფიზიკური კანონიც არ უნდა დაიხმარო, თუ სუსტი და მოძველებული დამტენი გაქვს, სასწაულებს ვერ მოახდენ. თუ გინდა, რომ 15 წუთში რეალურად ახვიდე 50%-ამდე, გჭირდება ხარისხიანი fast charger-ი, რომელიც ზუსტად შენი ტელეფონის მონაცემებზეა მორგებული. ასეთების ყველაზე დიდ არჩევანს კი ზუმერში შეხვდებით. დაელოდე ზუმერულ ტექ რჩევებს შემდეგ სერიებშიც.